ამ ეტაპისთვის მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი არის, თუმცა სისუსტე იზრდება და ქართველ ექიმებს მედიკამენტოზურ მკურნალობით უჭირავთ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. მიხელ სააკაშვილი მადლობას უხდის ქართველ მედიკოსებს, განსაკუთრებით რეანიმატოლოგებს, რომლებმაც ორჯერ გადაარჩინეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ასევე მადლობას უხდის ყველა კონსილიუმის წევრს, ვინაიდან მათ მიიღეს გადაწყვეტილება და დაწერეს დასკვნა და ეს დასკვნა რომ სიმართლე შეესაბამება ამასაც აღნიშნავს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ საქმეში აქტიურად არის ჩართული უკრაინული მხარე და პრეზიდენტის ადმინისტრაცია. გუშინ ჩამოვიდა ჰოლანდიიდან ექიმი, ასევე ხვალ ჩამოდის უკრაინიდან რეანიმატოლოგი. საქმეში ასევე ჩაერთო კომაროვსკი, ეს არის უკრაინელი მედიკოსი, რომელიც საკმაოდ ცნობილი ექიმი არის და ამას ქართველი მხარეც ბევრი იცნობს. შესაბამისად მათ ექნებათ კონსულტაციები მიხელ სააკაშვილის ექიმთან, პირად ექიმთან და შემდგომ უკვე მიიღებენ გადაწყვეტილებას მისი ნახვის და ასე შემდეგ. გიორგი, საკუთარი სულით ჩამოვიდნენ თუ მიხელ სააკაშვილს ჰქონდათ მხარეს კომუნიკაცია, რომ ჩამოსულიყო უცხოელი სპეციალისტები ჩართულიყო სააკაშვილის მდგომარეობაში? Ну, მოგეხსენებათ, მიხელ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქე არის, ხო, ასევე კიდევ მეორე ფაქტიურად არის ჩართული უკრაინული მხარეც, ამასთან დაკავშირებით 26 დღეა უკვე საქართველოს მესამე პრეზიდენტი შიმშილობს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სუსტად არის უკვე და შესაბამისად საღიაზრის ფარგლებში ყველა წამყვანი ქვეყნის მედიკოსი იქნება თუ ყველა გულშემატკივარი ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა, ნერვიულობს მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და სწორედ ამან გამოიწვია ეს ინტერესი, რატომაც ისინი ჩამოდიან საქართველოს. ეს დაკავშირებით ხო არ არის, მისთვის ხო არ ვთქვამთ რაიმე სიახლე? ჰოსპიტალიზაციასთან დაკავშირებით არაფერი არ უთქვამთ, მისთვის ჯერჯერობით არაფერი სიახლე არ არის, თუმცა ისევე როგორც უკვე განვაცხადე, მიხელ სააკაშვილი ეთანხმება მხოლოდ და მხოლოდ იმ კლინიკაში ჰოსპიტალიზაციას, სადაც მოხდება მისი კვალიფიციური სამედიცინო დახმარება და მომსახურება. რა მესიჯები და საერთოდ რაიმე მესიჯები ხომ არ გამოგზავნია რაღაც საზოგადოების ან წერილის გაზეთ შეიძლება რომ ვისაუბროთ? არაფერი. შეიძლება ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ოპერაციის შემთხვევაში გადავა მხოლოდ სამოქალაქო კლინიკაში. აი ამაზე როგორია? რის შემთხვევაში უკაცრავად ოპერაციის? მე შევამოწმე ჯანდაცვის მინისტრმა და ის პაციენტები, რომლებიც გადაყვანილი ხალხო საზოგადო აღსრულების დაწესებულებიდან სხვადასხვა კლინიკებში მხოლოდ ოპერაციისთვის, და თუ დაჭირდება და ესეთი რეკომენდაცია იქნება, ამ შემთხვევაში გადავიყვანთ. ანუ ჯანდაცვის მინისტრს თუ დავუჯერებთ, ჩვენ პაციენტი, მოშიშილი ადამიანს თუ ოპერაცია არ დაჭირდა, ამ შემთხვევაში არ გადაიყვანენ კლინიკაში და ოპერაციის გარეშეც შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა მნიშვნელოვნად დამძიმდეს, ხო? რას ნიშნავს ოპერაცია თუ ესაჭიროება მხოლოდ 26 დღეა მიხელ სააკაშვილის შიმშილობის და მაინდამაც ოპერაცია უნდა დაჭიროს, რომ გადაიყვანოს? ანუ სხვაგვარად თუ იქნება, ალბათ ამათ ნიშნავს. კრიტიკულად მძიმე უკვე იყო, რამაც რეანიმატოლოგებმა გადაარჩინეს მისი სიცოცხლე და ამასთან დაკავშირებით მიხელ სააკაშვილი კიდევ ერთხელ მადლობას უხდის მათ. მადლობა. და იმით რომ ეს დაწესებულება შეიძლება შორის არის. ეცა ჯეკო.